ფიქრობ სააკაშვილი თავის ადგილი დაეკავა საქართველოს ისტორიაში როგორც რეფორმატორი. კარგად ჩანს პრაქტიკულად ყველა ქალაქში და პირველ რიგში კიდე სახელმწიფო ინსტიტუტები გააძლიერა. შეიცვალა სახელმწიფო ცნობადობა მსოფლიოში. საქართველო აღარ გახდა ისეთი ადვილი სათამაშო ბურთი ყველასთვის. საქართველოს ჰქონდა თავისი მიზანი, თავისი აშკარად გამოკვეთილი სურვილი. რომ გაერთიანდეს ევროპულ ქვეყნებში. ამ გზაზე, რა თქმა უნდა, შეხვდა ბევრი პრობლემა და მათ შორის უკვე ეს პრობლემა, რაც რუსეთის ფაქტორი არის. პირველ რიგში მან ბოთ დაივიწყა ვისთვის აკეთებდა ამას ყველაფერს. ეს იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა ემსახურებოდეს ადამიანს. ადამიანი კიდე ეს არის მთავარი ყველაფერი, ვისთვისაც კეთდება ქვეყანაში. და წარმატება ნებისმიერ ფასად, მე მგონი, არასწორი არის. ვარდების რევოლუციამდე არც ხელფასები იყო, არც არაფერი იყო, არც იყო ქუჩები ნაგავით სავსე, არანაირი ახალი მშენებლობები არ მიდიოდა და რა თქმა უნდა სააკაშვილის მთავრობის მართვის პერიოდში აი ყველაფერი აღმშენებლობას თუნდაც აი ახალციხეს როგორ გალამაზდა პარკები თუ კარი ლამაზი შენობები, აი ეს ყველაფერი ხელფასებმა მოიმატა, ვთქვათ პენსიების შეკავება აღარ არის, მაგრამ არ არსებობს მთავრობა, რომელსაც შეცდომა არ ჰქონდეს. ეს რა თქმა უნდა შეცდომებიც იყო და არა მგონია სააკაშვილის მერე, რომელი მთავრობაც არ მოვიდეს და რამდენი წლების მერე, ყველას ექნება როგორც დადებითი, ასე უარყოფითი მხარეებიც და შეცდომები იყო თუნდაც აი პატიმრების ამბავი, ცოტა სასამართლოს წესდება, ცოტა მიკერძოებებიც იყო, აი ეს ყველაფერი, მაგრამ საერთოდ როდესაც თუნდაც მთავრობაზე, თუნდაც პიროვნებაზე, თუნდაც ხელისუფლებაზე ფლებაზე ლაპარაკობთ, ჩვენ უნდა ვნახოთ იქ კარგიც უნდა დავინახოთ და ცუდიც უნდა დავინახოთ. მარტო ცხარმხრივ ნამდვილად არ უნდა შევხედოთ არაფერს. იმდენად ცუდი პერიოდი იყო საქართველოში მიხეილ სააკაშვილის მოსვლამდე, რომ ვფიქრობ, რომ გამოჩნდა მის მიერ ყველა საქმე გაკეთებული, რაც კი გაუკეთებია. ეს ხა არ ჩამოთვლი რა გაუკეთებია და რა არა, რადგან ყველამ კარგად იცის და მე მაინც დადებითად ვაფასებ ამ პიროვნების მოღვაწეობას. უფრო გულისყურით უნდა მოესმინა ხალხისთვის, უფრო უნდა გაეზიარებია ხალხის ტკივილი და უკეთესი იქნებოდა, უფრო დაუდგებოდა ხალხი გვერდით. რა გაკეთდა, რა ვიცი, აბაბებო, ცოტა ცხოვრებაში რაღაცა კი შეიცვალა, როგორ არ შეიცვალა, ხო? სად ადრე რომ იყო გაჭირება, ფქვილის ფული არ მქონდა რომ მეყიდა მე ფქვილი და ეხლა კი მაშინ ცოტა-ცოტა წამოვედით, წინდედი. აი ესა, რა მოჭკიდა, რა 7 ნოემბერს მოხდა იმაზე კი? ხო. აი იყო ყველაზე ცუდი მაგის იმხარ. იგი მიღწევა იყო, რომ აი ეს ხალხი ვერ გამოდიოდა ქუჩებში და შვიდად დავდივართ ახლა ბავშვებს ისე გაუშვებ ზუში და არაფერს დარდი არ აქვს. პოლიცია ძალიან კარგად მუშაობს, მაგათ იმედი გვაქვს, ვიცავს. რა ვიცი, აბა. ძალიან ბევრი კაი რაღაცა გაკეთდა, ზედი გაკეთდა, რა ვიცი. უფრო მეტად ხალხისთვის უნდა მოესმინათ და ბევრი პრობლემები იყო ხალხში და ის პრობლემები ხალხთან ახლოს უნდა ყოფილიყვნენ. მე მარტო 1.75 წლის კაცი ვარ. ერთი რამე ვიცი, რომ ხალხს ვინ რომ მიხედებს, რომ ხალხი პატარა იცხოვროს, ფერზე ადგეს, მშრე არ დაჭეს, ეგ იქნება ყველაზე კაი პრეზიდენტი, ყველაზე კაი კაცი.